ეს არის ლეგენდარული ინსტალაცია. რითერნი ფაქტიურად არ არსებობს. გამწოვი მოდის ქვემოთ. დახრა არ შეიძლება ქონდეს. ყოველთვის დახრა უნდა იყოს მაღლა მიდიოდეს, არ შეიძლება დაბლა მოდიოდეს. ასევე ფლექსი გაზის შეყვანა არ შეიძლება შიგნით. ერთიანობაში ჩავთვალოთ, რომ ვინაც გააკეთა, არაფერი არ გაუკეთებია. შემდეგ გამოიყვანეს ფლექსებით, ესეც არ შეიძლება. ნუ აქ უკვე გასაკვირი ფაქტიურად არაფერი არ არის, მაგრამ ნუ supply-ც არ არის წესიერად გაკეთებული, აი ფლექსები. ეს ჰაერს არ გაატარებს, რა თქმა უნდა, არ გაატარებს. ფაქტიურად აქ არ გაუკეთებიათ არანაირი ინსტალაცია. ეს არის ზოგადი დიდი სურათი, რომელიც გვეუბნება, რომ აქ შეკეთებასაც კი აზრი არ აქვს. თუ ყველაფერი არ გასწორდა, მანამდე შეკეთებასაც აზრი არ აქვს.